საღამოშვიდობის ეს პოლიტიკური პარასკევია, რომელსაც ყოველ პარასკევს TV პირველის პოლიტიკური ანალიტიკოსი ბუკა პეტრიაშვილი და მე ჟურნალისტი ეკა მიშველაძე წარმოგიდგენთ. ალბათ ეს ერთ-ერთი ყველაზე მძიმე პოლიტიკური პარასკევია, რაც ბუკას და მე წაგვიყვანია. 27 წლის სიცოცხლით სავსე ახალგაზრდა ექიმა, რომელიც თავად მოუწოდებდა კოლეგებს და სხვა მოქალაქეებს ვაქცინაციისკენ აცრის შემდეგ მოულოდნელად გონება დაკარგა და შოკრულ მდგომარეობაში ჩავარდა. მის გადასარჩენად კი იბრძოლეს ექიმებმა, მაგრამ მეგი ბაგრაძის გადარჩენა ვერ მოახერხეს. უსამძიმრებთ მის ოჯახს და ახლობლებს ჩვენი და TV პირველის მთელი გუნდის სახელით. მძიმე, მაგრამ აუცილებელია ის, რაც ეხლა უნდა ვთქვა. ვაქცინაცია არის ერთადერთი იარაღი, რომლითაც შეგვიძლია დავამარცხოთ პანდემია და გამოვიდეთ ამ უმძიმესი მდგომარეობიდან. ამიტომაც არის უმნიშვნელოვანესი დადგინდეს ზუსტი მიზეზი, რამ გამოიწვია ახალგაზრდა ქალის გარდაცვალება. ასევე კიდევ ერთი მძიმე ამბავი. დღეს სამშობლოს საგუშაგოზე გარდაიცვალა დავით ვანიშვილი, დათა პაპა, როგორც მას ყველანი ვიცნობდით. კაცი, რომელიც იქცა ქართული მიწის თითოეული გოჯისთვის ბრძოლის სიმბოლოდ. კაცი, რომელიც ვერ შეაშინა ვერც მავთულხლართებმა და ვერც ავტომატებმა. უსამძიმრეთ მთელ საქართველოს. არაერთხელ მithქვამს და ისევ გავიმეორებ. ასეთი შესავლის შემდეგ ყველა ლოგიკით ჩვენი გადაცემა უნდა ეძღვნებოდეს ვაქცინაციას და კოვიდთან ბრძოლას, დეოკუპაციას, ინტეგრაციას და სხვა ეროვნული მნიშვნელობის თემებს. ჩვენ უნდა ვისაუბროთ კიდევ ერთ დიდ პრობლემაზე, რომელიც გუშინ ღამის 12 საათის შემდეგ კიდევ უფრო გამწოვდა. მოლაპარაკებები დასრულდა, შეთანხმება ვერ შედგა, რა იქნება ამის შემდეგ. როგორ წარმოუდგენია პროცესების გაგრძელება ხელისუფლებას, რას იზამს ოპოზიცია და როგორი იქნება დასავლეთის რეაქციები. ერთკვირიანი მცდელობის და გუშინდელი 10 საათიანი მოლაპარაკებების შემდეგ პოლიტიკური კრიზისი კვლავ მოუგვარებელია, მედიატორების ხანგრძლივი და განუწყვეტელი მუშაობის მიუხედავად, ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის პოზიციები ვერ დაახლოვდა. ორივე მხარე პასუხისმგებლობას ერთმანეთს აკისრებს, ოპოზიცია უკვე სამომავლო გეგმებზე მსჯელობს, ხელისუფლება კი ჩვეულ სტილში ყველაფერში ოპონენტებს ადანაშაულებს. კონკრეტულ გეგმებს ოპოზიცია ხვალ 12 საათზე პარლამენტთან გამოაცხადებს. გასული დღეების განმავლობაში სულ იყო მსჯელობა, უფრო მარჩიელობა, შეთანხმდებიან თუ ვერ, შეძლებენ უმაღლესი რანგის ევროპელი პოლიტიკოსები და უმაღლესი კლასის დიპლომატები ბრიუსელსა და თბილისში არჩევნების შემდეგ წარმოქმნილი კრიზისის განმუხტვას თუ კომპრომისული შეთანხმების მიღწევას. ფულის სიღრმეში ალბათ მაინც ყველას უნდოდა და იმედი ჰქონდა, რომ კი შეთანხმება შედგება. ასე იყო თუ არა ბუკა? იმედი ბოლოს კვდებაო, ნათქვამია, როგორც აღმოჩნდა, იმედი იყო, შანსები არა. არ იყო იმიტომ, რომ მასე არ უნდოდა ერთ კონკრეტულ მხარეს, უფრო ზუსტად კი ერთ კონკრეტულ ადამიანს. ყველაზე მდიდარს და ყველაზე გავლენიანს. ოღონდ მდიდარს საქართველოს მასშტაბით და გავლენიანს მის იმდევრებსა და მხარდამჭერებში. მისი დამოკიდებულება ასე შეიძლება აიხსნას. ადრე პირადად მომიწია პროპორციული არჩევნების დაპირების გახმიანება, არ შევასრულე, მერე სარფიანი გარიგება გამოვივაჭრე და ყველაფერიც შემრჩა. მაშინ თუ ამერიკელებთან გამივიდა, რატო ახლა არ გამივა ევროპელებთან, თუნდაც უმაღლესი რანგის, მით უმეტეს, როდესაც ლაპარაკით სხვები ლაპარაკობენ. თქვათ სიმართლეც, ივანიშვილს და ქართულ ოცნებას აქვს მოლოდინი, რომ რაც არ უნდა ტრიუკი ჩაატარონ, საქართველოს მოქალაქეებს რეაქცია არ ექნებათ. თუ ექნებათ, არასაკმარისად მძაფრი. სოციალურ და ეკონომიკურ პრობლემებზე ქართველი გარეთ არ გადის და ალბათ არც ახლა გავა. თუ მაინც გავა და მიშას ფაქტორით მარგინალიზაციას მოახდენენ. მოკლედ, ოცნებას თავისი იმედი და მოლოდინები აქვს. ნახოთ, რას მოუყვება კრისტიან დანიელსონი პრეზიდენტ მიშელს, როგორც დაგვკვირდა და როგორი იქნება დასავლეთის ნაბიჯები უკვე შემდგომ. თუმცა, აქვე გეტყვით, რომ უახლოეს დღეებში საქართველოს შესახებ მსჯელობა დაგეგმილია როგორც ევროპაში, ასევე შეერთებულ შტატებში. რას იზამს სასტიკად იმედგაცრუებული და ალბათ ძალიან გაბრაზებული ევროპა და ამერიკის შეერთებული შტატები. ამას სულ მალე გავიგებთ და კონკრეტულ ნაბიჯებსაც დავინახავთ ალბათ. რას იზამს ოპოზიცია, ამაზე კი ჩვენ სტუმრებს ვკითხავთ და უკვე წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის პოლიტიკური პარასკევის პირველი ნაწილის სტუმრებს. ესენი არიან გიგა ბოკერია, პარტია ევროპული საქართველოს პოლიტიკური საბჭოს თავმჯდომარე, ბადრი ჯაფარიძე, ლელო საქართველოსის გენერალური მდივანი და სალომე სამადაშვილი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. მოგესალმებით ყველას, მადლობა იმისთვის, რომ მოხვედით დღეს ჩვენთან სტუდიაში.
რა თქმა უნდა, ვისაუბრებთ იმაზე, რაც მოხდა გუშინ, რაც მოხდება მომავალში და ზოგადად რა ვითარება, ამაზე მინდა აუცილებლად ვისაუბრებთ, თუმცა მანამდე ერთი კითხვა მაქვს თქვენთან, რა იყო ის მთავარი საკითხი, რა თემაზეც პრინციპში ვერ შეთანხმდა ხელისუფლება და ოპოზიცია, იმიტომ რომ დღეს უკვე თქვენგან არა, მაგრამ მაგალითად ალეკო ელისაშვილისგან გაჟღერდა რაღაც თემები, აი იმასთან დაკავშირებით, რომ თურმე ოცნების მხრიდან იყო შემოთავაზებული ის, რომ თვითმმართველობის არჩევნებში ოცნება თუ 40%-ზე ნაკლებს აიღებდა, მაშინ 2022 წლის 22 წელს ჩანიშნული იყო ვადამდელი არჩევნები და ასე შემდეგ. გიგა, თქვენგან დავიწყებ. რადგან ესწრებოდით შეხვედრას ამაზე. მე მინდოდა სხვათა შორის ვიდრე ამ თემაზე გადავალთ, მინდოდა შევხმიანებოდი იმ სიახლეს ინფორმაციას, რომელიც ეხება ერთ-ერთ ოპოზიციონერს გოგიცულაიას, რომელსაც შეუფარდეს პატიმრობა, მისი პატიმრობის მისთვის შეფარდება ძალიან დიდი გამონაკლისის შემთხვევაა ნამდვილად არა გასაკვირი ჩემთვის, იმიტომ რომ მე პირდაპირ ვაკავშირებ ამას მის წინა გამონათქვამებს და მის დამოკიდებულებას ყველაზე გავლენიან ოჯახთან და შემდგომ რეაქციას ამ განვითარებული მოვლენების განმავლობაში. გიგა, რეაქცია მაინტერესებს. მართლა ძალიან მოკლედ დროს ჩავეტევთ, რომ წინაზე თქვენ ილაპარაკეთ ტრაგედიაზე, გარდაცვალებაზე ვაქცინაციის გამო, ამაზე მინდა მეც როგორც მოქალაქემ პოლიტიკოსმა ვთქვა, რომ აუცილებლად. ესეც მიმაჩნია აუცილებლად თქმა, რომ ყველა კითხვის ნიშანი, რაც ადამიანებს ვინც ინფორმირებულები არ არიან, გასაგებია რომ უჩნდებათ, დიდი კამპანია ჩვენი მტრული სახელმწიფოების მხრიდან ამის წინააღმდეგ და რა თქმა უნდა ეს შემთხვევა უნდა იქნას გამოკვლეული, ეს აბსოლუტურად ლეგიტიმურია რა მოხდა, მაგრამ ზოგადად ეს თუ გადაიზარდა ვაქცინაციის წინააღმდეგ კამპანიაში, ამაზე დიდი ზიანის მომტანი არაფერი არ არის. ამ ოჯახს უსამძიმებ როგორც მოქალაქე ნამდვილად, მაგრამ მეც მინდა რომ კიდე ერთხელ რაც ვალია ყველა ადამიანისთვის მეტნაკლებად ცნობადია, თქვას რომ ვაქცინაციას არ აქვს ალტერნატივა, ამაზე უამრავი ჩვენ ქვეყანაზე ბევრად მეტი რესურსის მქონე კვლევითი ორგანიზაცია იგივე ამ კონკრეტულ ვაქცინაზე AstraZeneca-ზე ეხლა ევრორეგულატორმა შეისწავლა ამ კითხვის ნიშნულობა თქვა თავის დასკვნა. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია და მართლაც დიდი საშიშროება არსებობს, რომ ამითი ვაქცინაციის პროცესი ზოგადად ჩავარდეს, მით უმეტეს იმ პირობებში, როდესაც არანაირად არ ყოფილა საინფორმაციო კამპანია იმისთვის, რომ არაფერი აბსოლუტურად პირიქით კითხვის ნიშნების დაბადება და ეს არის მთავრობის კიდე ერთი მაგალითი, კიდე ერთი ამით უკავშირდება იმაზე რაც თქვენ ეს საკითხი ავტონომია თქვენ რაც თქვით მე უსამძიმრებ იმ ხალხსაც ამ სამოგალითო მოქალაქის სიკვდილის გამო რომელიც ოკუპაციო ხაზზე ცხოვრობდა მის გარემოცვას და მართლა მთელ საზოგადოებას ყველას გვახსოვს ამ მოქალაქის პოზიცია მაგრამ მაგ საკითხსაც ვაქცინაციასაც ოკუპაციო ხაზის გადმოწევას ყველა გამოწვევას ეკონომიკას სიღარიბეს აი ამ ყველაფერთან არის კავშირში ის კრიზისი რაზეც საუბრობთ თქვენ სწორად ბრძანეთ რომ ამაზე საუბრის მაგირავთ ამაზე გვიწევს ლაპარაკიო მაგრამ ჩვენი ვალია რომ მე როგორც თვლით გულწრფელად უთხრეთ მოქალაქეს კიდევ ერთხელ რომ ამ პრობლემების გადაჭრის შანსს, ანუ უბრალოდ ამ პრობლემების გადაჭრის სვლის შანსსაც კი ჩვენ ვერ ვხედავთ ამ ხელისუფლების და ივანიშვილის გარემოცვის პირობებში და ზოგადად იმ პირობებში სანამ საქართველოში განცდა რომ ანგარიშვალდებულია ხელისუფალი მოქალაქის წინაშე არ იქნება. ეს განცდა არ იქნება თუ გაუვათ ის არჩევნები როგორც ჩაატარეს. თუ გაუვათ რომ ვინც როცა შეაწუხებს პოლიტიკური ლიდერი, მელია რა აქ მნიშვნელობა რურუარ დაიჭერენ ჩადებით იარაღის ან მოგონება. ამიტომაც თუ გაუვათ თუ გაუვიდათ უკვე. არა, თუ გაუვათ, არ გასულიათ ჯერ აი მაგაში კი უნდა შეგედავთ რომ მე მეორე საკითხზე მინდა რომ შევედავ, ანუ მე მესმის რომ შენი წინასწრობა ბუკა იყო თქვა ცუდი პროგნოზის ციტირება, თუ ეს ასე მოხდა, მოთხოვნა დავუყოთ ეს ასე არ მოხდება. მე ერთ დაზუსტებაც მაქვს, ანუ გამოცდილება ივანიშვილის პერსონალური სწორედ ის იყო, ხა წინაზე კოვიდმა გადაარჩინა, მოდი ასე ვთქვათ ეს რეჟიმი, ხო, ამ ვაქცინამ პირიქით. ჩემი შტაბ-შეფება გუშინდელ მოლაპარაკებისას იყო, რომ 8 მარტის შეთანხმების გამოცდილება ბჭყალებში დააგროვოს ისე, რომ არაფერზე არ უნდა დათანხმდეთ. ანუ აი არაფერზე უნდა განაცხადო, არც კი უნდა დაუშვა ფიქრიც კი, იმიტომ რომ 8 მარტის შეთანხმება ჩათვალეს დიდ შარად თავისთვის და კოვიდი რო არ ყოფილიყო შარში ვიყავითო და ეხლა მთლიანად სისტემა ივანიშვილმა დაწყებული არის, რომ ასეთი რისკის ფასადაც კი ქვეყნისთვის და მათთვის ამ შეთანხმებაზე საუბრისას აი იმ პუნქტებზე რაც პრეზიდენტ მიშელმა მოხაზა იმ ყველა პუნქტზე იყო ორი პუნქტი პოლიტპატიმრების საკითხი და ადამიანის არჩევნების საკითხი რომელზეც არათუ ეს რაც კიდე ერთი მორიგი უსინდისო სიცრუე ელისაშვილისგან ზოგადად მოლაპარაკებებისას მედიატორების შემოთავაზებისას ფიქრის უფლება არ ქონდათ დართული
რომ ეფიქრათ ამაზე შეიძლება თუ ამაზე არ ყოფილა საუბარი, რასაც ელისაშვილი ამბობს? არა, საუბარი როგორ არ იყო მედიატორების მხრიდან. გუშინაც აღნიშნე რომ ფიქრის უნარის გამოვლენისო და როგორ დაადგინეთ გიგა ეს? აი მითი, როცა ადამიანი ძახის რომ ამაზე არ შეუძლია ლაპარაკი. აი ესე ვადგენ ამას. ხო და ანუ არ შემიძლია ლაპარაკი, ესე იყოს სიტყვაზე საუბარი. არა, ეხლა თქვენ გინდათ რომ ზუსტით ცედება მოვიტო. მე არს არა, მაგრამ დაახლოებით თქვენ გინდათ, მაგრამ მე არ მინდა. მე გეუბნებით არს. არის ის საკითხები, რაც პრეზიდენტ მიშელმა მოხაზა. პრეზიდენტ მიშელმა ეს საკითხები რომ ჩამოაყალიბა, როგორც პრემიერი ღარიბაშვილი, ისე ოპოზიცია, დემოკრატიული ოპოზიცია, დათანხმდა რომ დიახ, სწორედ ეს საკითხები, რომელზეც უნდა წავიწიოთ წინ. შეთანხმება კი არ მიღწეულა, კი არ ვაბრალებ ღარიბაშვილს. მაგრამ ის დათანხმდა რომ ამ საკითხებზე. მივედით მოლაპარაკების მაგიდასთან, მოვიდა საკვანძო დღე და შემიძლია გითხრათ სრული პასუხისმგებლობით და ბატონი ბადრიც იქ იყო, იქამდე გამტონ სალომეც ესწრებოდა. დანარჩენ საკითხებზე იყო მხოლოდ წყალი, რაც მოვისმინეთ, მათგან ანუ არსებითი ცვლილებისთვის არც ერთ საკითხებზე დათარიღენ, ხოლო ამ ორ საკითხზე იყო პრინციპული პოზიცია აი მოლაპარაკების მედიატორს რომ მოქონდა რაღაცა ამბავი, რომ ყველა შემთხვევაში არ დარჩენილო ვინმე შტაბ-შტილება რომ რამეზე თანხმდებიან. და ეს არის სწორედ რამარტე შეთანხმების გამოცდილება, ბჭყალებში გამოცდილება კი არა, პირიქით, ცუდი გამოცდილება, ხო? და ეს არის ვითარება და ამ შემთხვევაში მე შემიძლია თამამად, იმიტომ რომ უამრავი ჩემი აზრით დაუმსახურებელი ზოგჯერ პრეტენზია მოусმენთ, რომ რატო არ ყვებით დეტალებს, ამაზე მეტი დეტალი არ არსებობს, გარდა მართლა ციტატებისა და ეხა ვიდეო და აუდიო ჩანაწერი, ეს მოლაპარაკებების არ ქვეყნდება და არ შეიძლება გამოქვეყნდეს. მაგრამ ყველა საკითხები ხო იცით, თქვენს ყველა ვისაც აინტერესებს, რაც ის 6 პუნქტი, რომელიც იყო ცოტა უფრო გაფართოებული. ამ პუნქტებიდან არც ერთ პუნქტზე არ იყვნენ მზად რაიმე არსებითი წინსვლა განიხილოთ, ეხლა დეკორატიული და მინიმალური და მეორეხარისხოვანი რაღაცეები შეიძლება განიხილო, მაგრამ არსებიც ვიზახი, იმიტომ რომ იქ იყო კიდე ერთი უსინდისო სულელური ბრალდება, რომ სასამართლო რეფორმაზე გვთანხმდებოდნენ, თურმე და ზურა ჯაფარიძეს რო დავესეს ხო კიდე ერთხელ, კიო, გვთანხმდებოდნენ, ვაფშე ყველაფერი იცვლებოდა. სასამართლო ხელისუფლება იცვლებოდა ვაფშე ყველაფერი და ჩვენ დავბლოკეთ ისო. ეს არის უსინდისო სისულელე, ხო, არაფერ არსებითზე, ხოლო ამ ორ საკითხზე ყველა მცდელობა, ყველა მონაწილის დანარჩენის მედიატორის ჩათვლით. ეჭეკეტებოდა კედელს, რომ ვინმეს არ გაეფიქრა, რომ თანახმა არიან რამეზე. აი ეს არის სურათ. მაგიტო, რომ ამ მომენტისთვის ეს რეჟიმი და პერსონალურად ბატონ ივანიშვილი თუ რამე ვარაუდი შეგვიძლია არის იმ ტიპის შიშის და რისკის ქვეშ, რომ ასე ესმით, მათ რომ რამე თუ დათმეს ჩამოექცევა ეს ხუხულა. ამაში რაღაც რაციონალური მარცვალი არის, ოღონდ, იმიტომ რომ მართლა იმის და მიუხედავად რა წინასიტყვობას თქვენ გააკეთეთ, რომ ჯერ არ არის 100.000 ადამიანი ქუჩაში ამ ძიმე მდგომარეობის მიუხედავად ეს 100-ია. მაინც თვითონაც ეს განცდა აქვს, რომ აი წკიპზე არიან. იმიტომ როცა წმენა არ აქვს, რომ არ გაქვს მანდატი ხალხის. როცა როგორი პოლიტიკურად ბრიყლიც არ უნდა იყო და თვითდაჯერებული და თავის თავზე შეყვარებული, ხედავ რა ძიმე მდგომარეობაა ყველაფერში, ამას ბოლომდე ვერ აიგნორებ, ესეთ რეჟიმებს ემართება ხოლმე ეს, რომ არც ერთი სანტიმეტრი არ უნდა დათმო. აი ეს არის ამბავი და მე მოვისმენთ ამით დავამთავრებ გამიგზელდა ბოდიშვიხტი პრეტენზიები ორივე მხრიდან ორივეს პასუხი უნდა გავცეთ ეს არის ლეგიტიმური კითხვები გულწრფელად შეშფოთებული ადამიანების ანუ არანაირი ბრალდება არ მაქვს იმ ხალხის მიმართ ოპოზიცია საკრიტიკებდა რომ რატო აკრიტიკებთ ან რატო კი მაგას დავისაუბრეთ ნორმალურია მაგრამ პასუხი უნდა გავცე ორივე უკიდურესობას რომელიც გვესმოდა ამ დღეებში იმათ ვინც დღეს გაისმა რომ ერთნაირად პასუხისმგებლები ხართ და ვერ გავიგეთ რა გინდათ ზოგადად განზოგადოება ბრალის არის ხოლმე მტერი სიმართლის დადგენის და ცუდის და კარგის გარჩევის. იდეალური კი არ არის ოპოზიცია და ოპოზიციაში სხვა ხალხია და სულად ნორმალურია რომ ვიღაცა არ მოწონს. თუმცა ეს არ არის თქვენ ამბობთ ის შემთხვევა, როდესაც ოპოზიციის მხარეს რაიმე პასუხისმგებლობა იყოს. მე მგონია რომ ჩემი წინასწრაფობიდან ასეთი დაბეჭდილება არ დაგჭირია. არანადულად არა, მაშინ დაგასახელებდი. მე ვიზახი საზოგადოების ნორმალურ წარმომადგენლებს არ გეგონოთ რომ მათ თავს ვესხმი რომ რაგვარ გაბედეს ხას უსვავ, ოპოზიცია ჯერთი ჭრელია და ვიღაც მოწონთ არ მოწონთ ეგეც მესმის, მაგრამ ესე განზოგადოება რომ აი ეს რა ქერით როგორ არ შეთანხმდით კავკასიური ცარცის წრე რაღაცა ეგ არასტორი ანალოგია ხელის გაშვება ამ შემთხვევაში პირიქით ანალოგია ყრასავით არის ხელის ქვეყნის. კი ბატონო ბადრისთან გადავიდეთ შეკითხვით ბატონ ბადრი არის ეს მართლაც ეს მოსაზრება რომ აი ოპოზიცია და სხვათა შორის დღეს კუბილიუსის ჩართვა იყო ჩვენთან ეთერში დიანა ტრაპაიძესთან რომელმაც თქვა რომ ოპოზიცია პოლიტიკური კლასის უნარობა და მან ახსენა ოპოზიციაც და მართველი გუნდიც ორივეზე იყო ამ შემთხვევაში საუბარი თუმცა თქვენ ყველანი აცხადებთ გუშინაც და დღესაც აი პირველი კომენტარები იყო გუშინ და დღესაც აცხადებთ იმას რომ ამაში არ არის არანაირი ბრალი ოპოზიციის რომ ვერ მოხდა შეთანხმება
აი ყვებით იმასაც როგორ მიმდინარეობდა ხო ეს შეთანხმება და ჩვენ იმის მომსწრე ვართ რომ თითქმის 10 საათის განმავლობაში იყავით ამ მოლაპარაკებებზე. აი რა ხდებოდა ამ 10 საათის განმავლობაში ეს მაინტერესებს. აი მაშინ როდესაც საუბრობთ რომ არაფერზე არ წამოვიდა, აი გიგამაც აღნიშნა რომ მათ თავიდანვე ქონდათ ეს განწყობა. პრინციპში ეს განწყობა შესაძლოა წინა დღეებშიც მათი განცხადებებიდანაც შეიმჩნეოდა, მაგრამ აი ეს ძალიან საინტერესოა. რა ხდებოდა? აი როგორ მიმდინარეობდა ეს ყველაფერი? თავიდანვე ისხედით ყველანი ერთად, ჯერ ოპოზიციას გესაუბრებოდნენ შემდეგ ოცნებას თუ აი რა იყო ესეც რომ მოგვიყვეთ? საღამოშრობისა, მადლობა მოწვევისათვის პირველ რიგში მინდა გამოეხმაურო დღევანდელ ტრაგედიას, რომელიც მოხდა გარდაიცვალა ახალგაზრდა ექთანი ვაქცინაციის შედეგად. მინდა მიუსამჯრო გამოხატო ხმამწუხარება, მიუსამჯრო მის ოჯახს. ეს არის მსხვერპლი COVID პანდემიის და სიმბოლო წინააღმდეგობის გაწევის პანდემიის და ვაქცინაციას ემსხვერპლა და არის დიდი ტრაგედია, რა თქმა უნდა და ამავდროულად ვანიშვილის დათა ვანიშვილი გარდაიცვალა, რომელიც იყო სიმბოლო ოკუპაციის წინააღმდეგობის, არ შეგუების ოკუპაციის და მინდა ასევე სამძიმარე გამოხატო ჩემი სამძიმარე და უთავაზო მის ოჯახს. რაც შეეხება გუშინდელ მოლაპარაკებებს და საერთოდ ამ მოლაპარაკების მედიაციის პროცესს გეტყვით ერთ რამეს. ჩვენ ყავდა და ყავს უკიდურესად მაღალი კვალიფიკაციის მედიატორები, ძალიან გამოცდილი დიპლომატია ბატონი დანიელსონი, რომელიც პროცესს როგორ წარმართავდა, როგორც ტიპიურია მედიაციისთვის. ესაუბრება ჯერ სასარგებლო თითოეულ ხარეს, შემდგომ იმუშავებს შეჯერებულ გუშინდელი დღე მაინტერესებს. გუშინდელიც იგივე იყო. არა, გუშინდელიც იგივე იყო. არა, გუშინდელიც იგივე, ზუსტად ისეთივე თანამდებობა იყო გუშინ, როგორც იყო წინა დღეებში და ამიტომ ყვები ამას. ხდება თითოეულ ხარეს, უზიარებს შეჯერებულ დოკუმენტს, ისმენს მათ მოსაზრებებს, შემდგომ კიდევ ერთხელ აკეთებს შეჯერებას, კიდევ ერთხელ ხდება მხარეებს, კიდევ ერთხელ ისმენს მათ მოსაზრებებს და აი ესე მიმდინარეობს მედიაციის პროცესი. უნდა გითხრათ, რომ არც ერთი იდეა, რომელიც იქნა შემუშავებული მედიატორების მიერ, არ იქნა გაზიარებული ქართული ოცნების მიერ. არც ერთი. ყველა იდეა თქვენთვის მისაღები იყო ეს იდეები, რაც იყო გუშინ შემოთავაზებული. რიგი იდეები, იმიტომ რომ ჩვენ ვეხებოდით იქ მართლმსაჯულების რეფორმის თემა, სასამართლო რეფორმა, საარჩევნო სისტემის რეფორმა, საარჩევნო ადმინისტრაციის რეფორმირება, ასევე ინკლუზიურობა, ოპოზიციის ჩართულობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში, გარდა იმ ორი უმნიშვნელოვანესი საკითხისა, რომელზეც ჩვენ საუბრობთ. ყველა მიმართულებით იყო საინტერესო შემოთავაზებები მედიატორის მხრიდან. ყველა იდეა იქნა ტორპედირებული მეორე მხარის მიერ, ქართული ოცნების მიერ. ეს არის პირდაპირ დემონსტრირება იმის, რომ აბსოლუტურად არ იყვნენ მზად შეთანხმებისთვის. და საზოგადოდ, როცა თქვენ შეთანხმება გზება. თუ სურვილი არ ქონდათ, ბატონ ბადრი, აი ზადა იყვნენ სურვილი. არა, მოდით ესე ვთქვა, სურვილი როცა გაქვთ, მე ხლა როცა თქვენ სურვილი გაქვთ, შესაბამისად განიხილავთ მეორე მხარეს როგორც პარტნიორს. აი შეკითხვა მაქვს მარტივი. თქვენ როცა სურვილი გაქვთ და გინდათ მოელაპარაკოთ მეორე მხარეს, პარტნიორს. წინა დღეებში მას კრიმინალს, რეკეტირს უწოდებთ მას თუ პირიქით ცდილობთ რომ დობა აღადგინოთ. სწორედ ჩემს კითხვაში წინა დღეების ესე იგი არანაირი სურვილი არ განიხილა მეორე მხარეს როგორც პარტნიორს. საერთოდ არაფრად არ აგდებ მეორე მხარეს. სხვანაირად ამის ახსნა არ შეიძლება. თუ კი გულწრფელი სურვილია, ხო? ცხადია რომ შენ ცდილობ რომ მეორე მხარე განეწყოს შესვლა და ასევე პარტნიორის სულისკვეთებით, მაგრამ შენ როცა წინა დღეებში კრიმინალს უწოდებ მეორე მხარეს, ეს არის შეთანხმების სურვილის გამოხატულება. ეს არის პირდაპირ დემონსტრირება იმის, რომ შენ არ გინდა შეთანხმება. სწორი კითხვა დასვა, ბუკა, მრით ხსნით ამას თქვენ. აი, იმიტომ რომ მათ შეთანხმება კი არ უნდათ. მათ უნდათ მათ პირობებზე ოპოზიციის დათანხმება. ეს სხვადასხვა რამეა. იმიტომ რომ ოპოზიციის დათანხმება რაზე? პარლამენტში შესვლაზე? მათ პირობებზე, პარლამენტში შესვლაზე, მათ პირობებზე, რომელიც პრაქტიკულად სტატუს-კვოს არ ცვლის, ყველაფერი რჩება ისე როგორც არის, არანაირი რეფორმა, არც ერთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ინსტიტუციონალური მშენებლობის კუთხით, ჩვენი ევროკავშირში დავუშვათ მართლა რეალური ინტეგრაციის პროცესის დაწყების კუთხით. აბა მას გაწიკწიკებული საარჩევნო კოდექსი. მე უნდა გითხრათ, რომ ზოგიერთი იქ დაამსრის შენიშვნა, რომ თითქოს
იყო წინადადები ქართული ოცნებიდან და უარეთ ოპოზიციამ, ეს არის ტყუილი მეგობრებო. არანაირი სასამართლო რეფორმა შემოთავაზებული არ ყოფილა. არანაირი მართლმსაჯულების სისტემის რეფორმა შემოთავაზებული არ ყოფილა. 2026-ში ახალი პროკურორის არჩევა არ მოხდა. ეხლა იქაც კი უნდა გითხრათ, იქაც კი წარმოიდგინეთ თქვენ, მადაც კი არ დაეთანხმდნენ მედიატორების შემოთავაზებას. მაგასაც არ მადაც არ დაეთანხმდნენ არჩევის წესზე. წარმოიდგინეთ, ეს იყო პირდაპირ ტორპედირება, რომ იქნებ სადმე რაღაც არ შეგვეშალოს და რაღაცა კომპრომისი არ გავაკეთოთ. ერთი დაზუსტება მინდა ბატონ ბადრი, თქვენ საერთოდ რამე წინადადებები თუ მიიტანეთ, იმიტომ რომ ოპოზიციას არაფერი არ მიუტანიაო ოპოზიციის მხრიდან წარმოდგენილი პოლიტიკოსი. ეგ უნდა ბადრის მინდა რიტორიკულად რომ გავითამაშოთ. მაგ ამ საოცარი ტერმინის გაწიკწიკების ავტორმა რამე თუ თქვა, მე ხوار გამომრჩა საერთოდ მთელი დისკუსიისას, თუნდაც საარჩევნო კოდექსზე. რამე რო ეთანხმებოდა იმ შემოთავაზებას, რომელსაც აკეთებდა. არა, ხო, მაგრამ რამე იდეები ხო არ ქონდა, რამე ოცნება, რამე თქვა, ხო არ შეეპასუხა. მე ხო არ გამომრჩა. ანუ საერთოდ ხმას არ იღებს. არქით. გასაგებია, ეგ არ არის თავარი თემა, ხა მე მინდა სალომეს გუშინ კი არ ესწრებოდა სალომე, მაგრამ ინფორმაციას აქვს და ყველა დანარჩენ შეხვედრას სალომე სამანაშვილი ეს. დიპლომატიური სალომე არ ნანობს, რო იქ არის. დიპლომატიური გამოცდილება არ ვებერი გარეთ უფრო სანერვიულოა. ოლაპარაკების გამოცდილება ბატონ ბადრის საკმარისად აქვს უყველას დაგროვილი. ეს არის ძალიან ნიშანდობლივი ჩემს ხელთ არსებული ინფორმაცია და ტელევიზიაშიც გახმიანდა ეს რომ მოლაპარაკებები როდესაც დაიწყო გარკვეული პოზიციებით მიხვედით მხარეები საწყის წერტილზე ჩვენს პრაქტიკაში დიპლომატიური ცხოვრების პრაქტიკაში იქიდან ხდება გაუმჯობესება დაახლოება რაღაცა პოზიციების შეთანხმება შეჯერება დღის ბოლოს 64 საათი რაც დახარჯა დანიელსონმა აღმოჩნდა რომ იმაზე ვარესი პოზიციით მოვიდა ბოლოს ქართული ოცნება იმაზე ვარესი წინადადებები და იმაზე ვარესით შერჩა ხელში სალომე რითი ხსნი თავად შენს ასევე ამ დამოკიდებულებას გასაგებია რომ აი გიგას პოზიციაში არის გარკვეული ეს მარცვალი რომ არც ერთი ნაბიჯი უკან. თუმცა ისინი სხვა ათვიცნობიერებენ რომ ეს ევროკავშირსაც გაცდება, ბრიუსელსაც გაცდება, ვაშინგტონამდეც მივა და ეს საფრთხე ამ ზვავის აგორების და წამოსვლის საკმაოდ რეალური გახდება. მადლობთ ბუკა, ეკა, მივესალმები მაყურებელს. ახლა მართლა დღეს მძიმე დღე არის და შეხსენება გარკვეულწილად რამხელა გამოწვევების წინაშე ვდგავართ ჩვენ როგორც საზოგადოება, ხო? როგორც აი ვაქცინაციის უბედური შემთხვევა, ასევე უსაფრთხოების თვალსაზრისით რამხელა გამოწვევების წინაშე არის დღეს ჩვენი სახელმწიფო. და ამიტომ ამ მოლაპარაკებების მნიშვნელობა მე ვფიქრობ, რომ არ შეიძლება საერთოდ რაღაცა დავაკნინოთ რამხელა და რამდენად გრძელვადიანი შედეგი დადგება ამ ყველაფრიდან. იმიტომ რომ იცით რა, ყოველ შემთხვევაში მე ამ მოლაპარაკებებზე მივედი იმ განწყობით, რომ ჩვენ აი ამ ძალიან მძიმე გარემოში უკიდურესად პოლარიზებულ საზოგადოებაში უნდა გამოვძებნოთ საერთო ენა, უნდა შეგდგეს შეთანხმება, იმიტომ რომ ეს ჭირდება ჩვენს ქვეყანას და ეს ჭირდება ჩვენს ხალხს. ამიტომ ჩემი განწყობა პირდაპირ გითხრა და მე ვფიქრობ ყველაში ოპოზიციაში მიუხედავად იმისა, რა გვესმოდა გარეთ, ხო, იგივე თუნდაც ძალიან ბევრი ადამიანი იძახდა, რომ პლებისციტს არავითარ შემთხვევაში არ უნდა დათანხმდეთ თუ ასე შემდეგ. ჩემი განწყობა იყო, რომ მე წავალ იმ სიშორეს, რამ სიშორესაც შემიძლია რომ წავიდე, იმიტომ რომ ეს შეთანხმება შედგეს, ხო? იმიტომ რომ ეს ჭირდება ჩემს ქვეყანას. ვერ ვიტყვი, რომ მქონდა მაღალი მოლოდინი იმ თვალსაზრისით, რომ არ ვიცოდი მოლაპარაკებების მეორე მხარეს ვინ ზის, ხო? იმიტომ რომ მოლაპარაკებების მეორე მხარეს, ანუ საბოლოო ჯამში ვინც დაჯდა, პირველ რიგში ეს ხალხი უბრალოდ სახელმწიფოებრივი აზროვნება მათთვის რო არ არის. სალომე, რა სვლიდა ბოდიში, აი ჩაგეკითხები, რა სვლიდა? ნებისმიერი სხვა ადამიანი რომ მძდარიყო ქართული ოცნებიდან, რა სვლიდა ეს გადაწყვეტილების მიმღები რეალურად არიან ეს ადამიანები? მოლაპარაკებებში ყოველთვის ჯობია რომ გადაწყვეტილების მიმღებები ისხდნენ, იმიტომ რომ მაშინ უფრო სწრაფად მიდის ხო პროცესი, იმიტომ რომ ახლა მე ადრე ვიხუმრე, როდესაც საუბარი იყო ღარიბაშვილთან დასხდებით თუ არა, რა მნიშვნელობა აქვს?
პრინციპში ვინ იჯდება. ახლა ივანიშვილი მოვა თვითონ და დაჯდება მოლაპარაკებების მაგიდასთან, დაჯდეს ხო, ალბათ სწრაფად შეუძლია, თუმცა დარწმუნებული არ ვარ, რომ ისიც თვითონ იღებს გადაწყვეტილებებს ბოლომდე. ამიტომ ამაზე არ არის საუბარი. მე ვფიქრობ, რომ ისიც უთანხმებს ვიღაცებს თავის გადაწყვეტილებას, დამოუკიდებლად არ მგონია, რომ იღებდეს გადაწყვეტილებას. ვინ ვიღაცებს? ეს შორს წაგვიყვანს ალბათ ცალკე საუბარია, ალბათ იმ ხალხს პირველ რიგში, ვინ ძალიან კმაყოფილია გუშინდელი დღით, იმიტომ რომ გუშინ ევროკავშირმა მოდით ვთქვათ, მარცხი იწვნია ჩვენს რეგიონში და ვფიქრობ, რომ გუშინდელი დღე იყო გამარჯვება. კოლმეურნეობის თავმჯდომარე პირდაპირ დავასახელოთ, ერთადერთი ბედნიერი ქვეყანა რუსეთი არის. ვლადიმერ პუტინი. მე არ ვასახელებ, ზუსტად არ ვიცი ვისთან არის ხაზზე ივანიშვილი, მაგრამ არ ვიცი, შეიძლება უჩას ჩამოაქვს ხოლმე გზავნილები ან ვინმე სხვას არ ვიცი, მაგრამ რო დაუბრუნდეთ, ანუ რატო ვერ შედგა მოლაპარაკება? მოლაპარაკება ვერ შედგა, იმიტომ რომ ეს მოლაპარაკება აუცილებლად შედგებოდა მაგიდის ორ მხარეს, რომ ხარიყო შეიძლება ძალიან განსხვავებული შეხედულებების მქონე, მაგრამ საბოლოო ჯამში პოლიტიკოსების გუნდი, ხო? ანუ როგორც ერთ მხარეს, ისე მეორე მხარეს, რომლებიც მოტივირებული არიან სახელმწიფო, საბოლოო და ხალხის ინტერესით, იმიტომ რომ მათ შორის პოლიტიკოსების ძალაუფლების წყარო არის ხალხი, ხო? ანუ და საზოგადოება. რა იყო მათი მოტივაცია, სალომე, თქვენი აზრით? ხო და როდესაც ერთ მხარეს ხედან პოლიტიკოსები ოპოზიციის, რომლებიც შეიძლება ვიღაცას მეტად მოსწონს, ვიღაცას ნაკლებად მოსწონს, მაგრამ ჩვენი, ასე ვთქვათ, ჩვენ წარმოვადგენთ ხალხის, იმ ხალხის, ვინც არის ხო, ამომრჩეველი ზოგს, მეტი ამომრჩეველი ყავს ზოგს, ნაკლები, მაგრამ ამ პარტიების პოზიციებს წარმოვადგენთ, ამ ხალხის პოზიციებს წარმოვადგენთ და მეორე მხარეს ზის არასახელმწიფოებრივად მოაზროვნე რაიმე პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი, არამედ რუსი ოლიგარქის, ანუ აი მისი აზროვნების ტიპაჟით, ხო, განსაკუთრებული ტიპაჟია, წარმომადგენლების ხედან და გესაუბრებიან იქ პოლიტიკური მოლაპარაკებები, როგორც ესეთი გადადის, სხვა, ასე ვთქვათ, სიბრტყეში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს დაინახეს ძალიან კარგად მათ შორის ჩვენმა ევროპელმა პარტნიორებმა და ამიტომ მიიღეს მათ, მე ვფიქრობ, გუშინ განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, შოკი, რო არ გადავაჭარბოთ, მე ვფიქრობ, რომ შოკი მიიღეს. ხომ მქონიათ ვინმესთან კომუნიკაცია გუშინდელი დღის შემდეგ დანიელსონი გაემგზავრა, თუმცა ხომ არ გქონიათ? მე დანიელსონთან არ მქონია, მაგრამ დღეს მთელი დღის მანძილზე მიერეკავენ ბრიუსელიდან სხვადასხვა ევროპარლამენტის წევრები, ხალხი, ვინც არის დაინტერესებული, იმიტომ რომ ძალიან დიდი ყურადღება არის ამ მოლაპარაკებების პროცესის მიმართ. ამიტომ მე რა მინდა ვთქვა, რომ ეს პროცესი აუცილებლად გაგრძელდება. ეს არ არის ის, როდესაც რაღაცა ეს თავდება, იმიტომ რომ მე შეიძლება ბევრ ადამიანს არ ახსოვს ან არ მიუქცევია ყურადღება. ბატონი დანიელსონი არის შვედი დიპლომატი, შვედეთი და მათ შორის მისი ახლო მეგობარი ბატონი კარლ ბილტი არის დამფუძნებელი პოლიტიკის ევროკავშირის, რომელიც ჩვენს რეგიონს შეეხება, აღმოსავლეთ პარტნიორობა. ამიტომ აქ კრახს ამ პოლიტიკის ჩვენს რეგიონში არავინ არ გაატარებს, განსაკუთრებით შვედეთი, რომელსაც ასე ვთქვათ, თავისი პოლიტიკური კაპიტალი აქვს საერთოდ ამ პოლიტიკურ პროექტში ჩადებული. ამიტომ გაგრძელება აუცილებლად იქნება ამ ყველაფრის, მაგრამ მე რა მინდა ვთქვა, ანუ გაგრძელება იქნება, მაგრამ როგორი იქნება დასასრული, აი ეს არის საინტერესო და მე შემიძლია გითხრათ, მაგალითად დღეს რა საუბრებიც მქონდა ბრიუსელთან, ხო, იმიტომ რომ მათ შორის თქვენ იცით, რომ ეს საჯარო პოსტიც დავწერა, რომ იმაჩნია რომ ბატონმა ბორელმა საკუთარი ძალიან რბილი პოზიციებით დააზიანა ეს პროცესი პირდაპირ თქვა. იმას კი არ ვამბობ, რომ მათ ვაბრალებ, არა, არავითარ შემთხვევაში მოლაპარაკებები ჩაშალა ქართულმა ოცნებამ, მაგრამ პრემიერ-მინისტრის ვიზიტის, ასე ვთქვათ, ანტურაჟი თუ რაღაცა ვიზუალი რო ყოფილიყო სხვანაირი და ცოტათი ჩვენ მეტი საჯარო კრიტიკა მოგვესმინა, მე ვფიქრობ ამას, თუნდაც ბორელის რბილ პოზიციებს. ამას თავისი ახსნა აქვს, მათ შორის ის, რომ მედიაციის პროცესში ვფიქრობ, რომ მოერიდნენ ზედმეტ კრიტიკას, რომ ხელი შეეწყოთ, უბრალოდ არ იცოდნენ ვის, ანუ ბოლომდე არ იციან კიდევ ვისთან აქვთ ხო საქმე და სხვათა შორის უბრალოდ არ მუშაობს. მე ვფიქრობ, რომ აი როგორც მიშელი რო ჩამოვიდა და თქვა, რომ თვალები ამეხილვაო, მე ვფიქრობ, რომ თვალები კი არა აეხილა, არ ვიცი, მე მგონი შიშისგან გაუფართოვდა რაღაც მსგავსის. გუშინდელი დღის მერე. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ აქ მეორე საკითხი, ანუ რა მინდოდა მე თქვა, რომ დღეს მაგალითად მათ შორის გაკვირვება გამოგთქვა ხალხმა, ვისაც მე ვესაუბრე, რომ ქართული ოცნება მოიქცა ისე, როგორც ის მოიქცა გუშინ, იმიტომ რომ
ძალიან კაცრი საუბრებიც იყო ბრიუსელში დახურულ კარს მიღმა. მათ შორის იყო საუბარი პირდაპირ ფინანსური დახმარების, ასე ვთქვათ, რაღაც შეჩერებაზე თუ არა, პირობითობის შემოღებაზე, რომ ვერ მიიღებთ დახმარებას თუ რაღაც არ მოხდება და ასე შემდეგ, ანუ პოზიტიური დინამიკა თუ არ იქნება პოლიტიკურ პროცესებში და მე მაქვს შეკითხვა ქართულ ოცნებასთან. აი ხო შეკითხვა გაქვს. შეკითხვა მაქვს შემდეგი, როდესაც ჩვენ ეკონომიკა ჩამოგვექცა, ხო? ანუ ჩვენ არ ვიცი, ეკონომიკა აღარ გვაქვს ფაქტიურად. ბიუჯეტის შევსება, აი ხო გახსოვთ ის დრო რო იყო პენსიებს და რო ვერ იხდიდნენ და ხელფასებს რო ვერ იხდიდნენ. შორს არ არის ეს დრო რეალურად. ჩვენ გვაქვს რეალურად სრული ეკონომიკური კრიზისი. აი ხო მე მაინტერესებს სრული ეკონომიკური კრახის ფონზე. იმ ფონზე, როდესაც მათ შორის დღევანდელი გარდაცვალების შემთხვევა რას უკავშირდება? რას უკავშირდება? ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ჩვენი სამედიცინო სისტემის გაუმართავობას, იმიტომ რომ მსგავსი შოკის, ასე ვთქვათ, რეაქცია ყოფილა ევროპაში, მაგრამ ლეტალური ემითი არ სრულდება, იმიტომ რომ სამედიცინო სისტემა ეს არის პირველი შემთხვევა. როდესაც აი ამ პანდემიის პირობებში შენ გაქვს ესეთი გამოწვევების მქონე მათ შორის სამედიცინო სისტემა და ბევრი სხვა პრობლემა და იმ ვაქცინაზეც, რომელიც კამპანია ვერ მოაწყვეს და სამწუხაროდ დღეს მდგომარეობს სალომე როგორ აპირებენ რომ გადარჩნენ საერთოდ ანუ როგორ აპირებენ რომ ეს ქვეყანა თვითონ რო გადარჩებიან ვიცი იმიტომ რომ თვითონ გასაგებია როგორ აპირებენ რომ გადარჩნენ რა მოყვება ამაზე გიგას მინდა ვკითხოთ ერთი რამ მინდა ვთქვა უბრალოდ რომ მათ შორის ქართული ოცნების მომხრეები აი ვინც წავიდა და შემოხაზა 51 ხო არის ესეთი ხალხი აი ეს ხალხი როგორ ხედავს თავის მომავალს იმ პირობებში როდესაც ქართულმა ოცნებამ ივანიშვილის ხათრით მათ შორის ჩიხში შეიყვანა პირდაპირ ის პოლიტიკური პროცესი, რომელიც უკავშირდება პირდაპირ ჩვენი ხალხის კეთილდღეობას, ჩვენი საზოგადოების კეთილდღეობას. ისინი ათვითცნობიერებენ ამას, რომ არის უმძიმესი მდგომარეობა, მაგრამ ასევე გულწრფელად გეტყვი, რომ მაინც ძალავს შიში ძველ რეალობაში დაბრუნების, სააკაშვილის დაბრუნების უფრო სააკაშვილის ნაწილში, რა თქმა უნდა, რომელიც არაქართული ოცნების მხარდასაჭერად მისულია და შემოუხაზავს 51 არამედ იმის შიშია ჯერ კიდევ რომ დაბრუნდება მიხეილ სააკაშვილი და ისევ სისხლის გუბეები და კალოები და ლოგიკის იმიტომ რომ გასაგებია თუ არ უნდა ნაციონალური მიღება მე გაგეცი პასუხი იმაზე რომ აი ათვითცნობიერებენ სხვადასხვა უფრო კარგადაც ჩვენზე უფრო კარგად რომ რეალურად მძიმე მდგომარეობა ამაზე ეს შორსა გვიყვანს ეხლა საუბარი ამასაც მინდა გამოვხმაო რომ ეგ ხო იგივე ის არის ხო ეს როგორ ყავს ხრიკი ვიხმარებ თუ რას ხმარობ ტრიუკი მე ხრიკს ვიტყვი ხო რომ ხრიკი ჯობ მათ შორის ამ რეალობას რომ მხოლოდ ერთი არჩევანია რეალურად ამაში ინვესტიციებს იძლევა ივანიშვილი არა იმიტომ რომ შეკრულია იმათანაც აი სწორედ იმ ფენომენის გამო რომელსაც მე ვეთანხმები სალომეს ამის გაგება შეუძლებელია პროპორციული არჩევნები ჩემთვის არის შეუძლებელი თორე ისე როგორ არ უწევ ანგარიში ჩვენი მოქალაქეები რა ვინც ესე ფიქრობს და პატივისცემ მათ უფლებას ესე იფიქრონ პროპორციული არჩევნები სწორედ იმიტომ გვინდოდა მნიშვნელობა რა აქვს რომელ პარტიაზე ვიტყვით რომ გამორიცხულიყო მომავალში არა მარტო ესეთი კატასტროფული სახით როგორც ივანიშვილის რეჟიმია არამედ არა ასეთი ცუდი ან უკეთესი ან ბევრად უკეთესი სახითაც კი რომელიმე ერთი გუნდის მხრიდან ამბავი და ჩვენ ახლა გვინდა სწორედ პროპორციული არჩევნები ვადამდელი შემდეგი არჩევნები პოლიტპატიმრების განთავისუფლების შემდეგ უნდა იყოს სრულად პროპორციული ეს არის ჩვენ ვუჭერთ ნაციონალური ვადამდელი არჩევნების მოთხოვნაც არასერიოზულიაო გაწიკებული ავტორმა ესეც თქვა გავიგე ხო პრეზიდენტ მიშელის გეგმაში ეგ არის ერთ-ერთი პუნქტი გავიგე მოდი იმაზე აღარ ვისაუბროთ არა იმის ციტირება არ არის ტალეირანი და ოღონდ ეხლა მინდა რომ იმასაც გამოვიხმაურო იმიტომ ეს მნიშვნელოვანია იმიტომ რომ კი ბატონო ეს ხმები ისმოდა და ეს არიან კარგი საქართველოს მოქალაქეები რომელსაც აწუხებთ საქართველოს ბედი ჯერ ერთი მხარე ვინ წუხდა რო იცი რა რაკენით ორივე დაბნაშავე ხართ კავკასიური ცარცის წრეარი თქვი და ვეღარ დავასრულე თქვენ რატო აბა თქვენ მანახეთ რის დასათმობად იყავით მზად მე პატივისცემ ყველა მაგას არც ერთ მათგანზე არ მაქვს ცნობილი ფიგურები ვინც არიან მეტნაკლებად აქტიურები რომ რატო სვავენ ამ კითხვას ან აღშფოთება უღონდ მე მინდა აქვე თქვა რომ ესეთ კრიტიკულ ვითარებაში როგორც ივანიშვილის რეჟიმმა შექმნა ასე დროს თუნდაც გულწრფელად პანიკური რეაქცია საფრთხის გამო სასარგებლო არ არის ყველა მიცის რომ ოპოზიცია მზად იყო სერიოზული კომპრომისისთვის რომ შესულიყო ამ ჩვენის ღრმარწმენით არალეგიტიმურ პარლამენტში ჩვენთვის ტრანზიციულში მაგრამ შესულიყო აქ იმ შემთხვევაში თუ იქნებოდა თარიღი რა თქმა უნდა მან ბოლოს ვიტყვი ყველაფერს უბრალოდ საერთოდ არანაირი დათმობაზე არ იყავით მზად რომ მაგას პასუხობ ჯერ მზად იყო მათ შორის აქ ახსენა სალომემ
იმ იდეაზე, რომელმაც ბევრი გულწრფელად კრიტიკულად განწყობილი რეჟისორ მოქალაქის გულისწყრომა გამოიწვია პლებისციტზე როგორც კომპრომისზე, მაგალითები მომყავს. ყველა სხვა თემაზე, ახლა მართლა რაღაცა წესიერება ხო არსებობს, ის ხალხიც იქ იყო, ხო, რომ ყველა სხვა თემაზეც იყო მილიონნაირი მოსაზრება, როგორ უნდა წავიწიოთ წინ. აი იმ სხვა თემებზე ყველაფერზე პრეზიდენტ მიშელმა თქვა, რაზეც ბადრიმ როგორც სწორად აღწერა, ყველაფერზე იყო თითქმის ავტომატური უარი ან რაღაცა, აი რაღაცა სუფთა საბჭოთა ბოდიში ამ სლენგში სავკოვის სტილში რაღაც სიტყვების რახარუხი. ხო, ამ ხალხისგან. და ეხლა რასაც არ ვაპირებდა ეს ხო პასუხობ მეორე ნაწილს კრიტიკის. საერთოდ რატო დავჯექით, რა აზრი ქონდა, აი ნახეთ არაფერი არ გამოვიდა და ამ შემდეგ. დიახ, ჩვენ ამ საკითხს უდგებით პრაგმატულად ქვეყნის ინტერესებზე გამომდინარე. როგორი სკეპტიკური ზარ უნდა ვიყოთ ამა თუ იმ მომენტში შედეგის მიმართ, არ გამოყენება საერთაშორისო ინსტრუმენტის და ასეთი მეგობრის, იმიტომ რომ უთხრა მას, რომ იცი რა მე ვიცნობ ამ რეჟიმს კარგად და ამიტომ აზრი არ აქვს და ნუშვები ამას, ეს არის უბრალოდ სიბრიყო იქნებოდა. სიბრიყო იქნებოდა ჩვენი მხრიდან. რა მოყვება დასავლეთის მხრიდან ამას ყველაფერს. უკვე გაიჟღერა, კიდევ ერთხელ უпростоრად გაიჟღერა აი დევიდ კრამერი საუბრობდა ასევე სანქციებთან დაკავშირებით, რომ ამერიკა უფრო აქტიურად უნდა ჩაებას, რა არის ევროპარლამენტშიც განხილვა. მოკლედ საქართველოს საკითხი კვლავ ისევ არის ორი საკითხი, რადგან ვისაუბრია და ბოდიში რა ღარიბაშვილსა და ივანიშვილის სანქციებზე უკვე ვერ ვიტყვი. არის ორი რამე. ეს არის საზოგადოების რეაქცია ადგილზე ჩვენი მოქალაქეების, რაზეც ბუკამ სწორად აღწერა გამოწვევები, მაგრამ მე მაქვს ძალიან მყარი განწყობა, რომ ამ დროს არანაირი არ უნდა ჩავარდეთ იმაში, რომ რატო არ არის დღეს უფრო მწვავე, იმიტომ რომ ეს პროტესტი გაიზრდება და გაგრძელდება ყველა შემთხვევაში. შეიძლება არა ისეთი ტემპით, როგორც მე, როგორც მოქალაქე ვისურვებდი ან თქვენ. ვითარებიდან გამომდინარე, რაც ქვეყანაშია, თუ იმ უსამართლობიდან გამომდინარე, რაც არ მოხდა თუნდაც აი გუში რო არ არ არის ეს ყველაფერი ერთად არის. იმ ვითარებიდან გამომდინარე, რაც აქ აღწერა, რაც ხდება ჯანდაცვაზე, ეკონომიკაზე, ყველაფერზე რაც ხდება, უსაფრთხოებაზე. ეს ხელისუფლება როგორც იქცევა და ის ადამიანებიც კი, ვინც ჩემი აზრით სტარად ამა თუ იმ მოსაზრებით იძახდნენ, რომ მაინც ეს რაღაცა ჭირი იყოს, მაგ თუ არა, მათ შორისაც მოხდება ეროზია და მეორე მხრივ აქ სწორად ითქვა ხო, რომ ახლა მეც ვთვლი, რომ ბორელის განცხადებები არ დაეხმარა ამ პროცესს და არა ზუსტი იყო რაღაც საკითხებში, მაგრამ ეხლა ჩემი აზრია, აქედან ის დასკვნა უნდა გამოვიტანოთ, რომ ევროკავშირის თუნდაც ესა თუ ის ფიგურა ჩვენი მოკავშირეები არიან, რომელთაც შეიძლება რაღაცა არ მოგეწონს, არ დაეთანხმო. ეგ დიდი შეცდომა ხონდა, მე მტერი და მოკავშირე ერევათ ერთმანეთში, მაგრამ დისტანციიდან არა, ქართული ოცნება უბრალოდ იტყუება ხოლმე, რომ ესენი ჩვენ მინდა პირიქით არის, აქ ხო სრულიად მართლა აი ორველის შეიძლება ძალიან ხმამაღალი ავტორია ამისთვის, აი სუფთა პუტინის პროპაგანდის ვითარება, სრულ აბსურდს დაგაბრალებენ ისინი, ვინც თვითონ იქცევენ ასე. აი ნავალნის რო აბრალებენ, თავი მოიწამლა დასავლეთთან ერთად, ესე ჩვენ გვაბრალებს ის ხალხი, ვინც მართლა სუვერენული დემოკრატიის იდეებს ავითარებენ ხოლმე. პუტინისტურად, როცა მათ აკრიტიკებს დასავლეთი. აი ეპარებათ ხოლმე ეს ნოტები და მათ სოციალურ ქსელებში მანქანა რაც აწყეს, იქ მაგის კულტივაციას ახდენენ. სუვერენიტეტი დავიცვათ. აი ხა აქციაზე რო გამოვაგდეს ეს ხალხი. ეს ხალხი ჩვენ გვაბრალებს, რომ ჩვენ ვართ დასავლეთის ეროზიის მომხრე. ამ ქვეყანაში ეს ხო უბრალოდ აი სუფთა დავასრულებთ შეიძლება ამიტომ ჩვენ ვაპირებთ რომ გავაგრძელოთ ორი მმართველები და თავისუფალი სამყარო ყველა ვარიანტში ევროკავშირი, შეერთებული შტატები ყველა ვარიანტში საქართველოს დემოკრატიას დაუჭერს ხარს და ოღონდ ჩვენი რისკი რაშია და სადღაც ვეცადოთ რომ ამ პროცესში სწრაფად წავიყონოთ ამბავი და მათ შორის ჩვენ დასავლელ მეგობრებს რომელსაც დისტანციიდან მაინც ისეთ წარმოდგენა არ ქონათ ამ რეჟიმზე რომ საქართველოს წარმატება იყო ჯამში მათაც სწრაფად აუხილოთ თვალები, რომ დრო უფრო მეც, ბევრად მეც, რომ დრო არ გაგვეპაროს, რომ ამ კაცმა არ შეტოპოს კატასტროფამდე კიდევ უფრო ღრმად. და მე გამომეპარა თქვენი კითხვა, რომ არ გამოვეხმაურე, რომ არ გამოვეხმაურე, თუ ეს კავშირში ამ რეალობასთან გულისხმობ გოგი წულაიას პატრონაჟში დატოვებას. მე, როგორც მოქალაქე და როგორც პოლიტიკოსი, ძალიან ვფრთხილობ ყველა ასეთ საქმის დროს, სადაც ბრავდება არის ამ ტიპის ძალადობის. იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანაში ძალიან ღრმა პრობლემაა ქალთა მიმართ ამ ტიპის ძალადობის და მე ამაზე წაყრუები ზოგადად. ამიტომ ძალიან მთხილი ვარ ხოლმე მithumedes თუ პოლიტიკურ მოკავშირეს ეხება საქმე ან თუნდაც მეტნაკლებად იმაში რომ არ გამოვიდეს რომ ესეა პირველი ინსტინქტი გაქვს რომ დაიცვა და გაამართლო შესაძლო ძალადობა. ოღონდ აქაც ყველას თქო ვინც გულწრფელად არის შეშფოთებებით შეხედონ კონტექსტს. როდესაც ეს ამბავი ხდება ამ ტიპის განცხადების მერე ბატონ წულაისგან რომელმაც სიმბოლურად თქვა რომ მეც უერთები და ვაგინებ ბერას და როდესაც შენ ბუკას სწორად აღნიშნე აბსოლუტურად რომ
რაც არ უნდა იყოს კონტექსტი ამას დიდი მნიშვნელობა აქვს ფაქტებს რა თქმა უნდა და არავის არ უნდა ფერ გაუვიდეს იმიტომ რომ ჩვენი მოკავშირეა რაღაცა როცა ირკვევა რომ ყველა სხვა შემთხვევისგან განსხვავებით ანალოგიურ ვითარებაში აღკვეთ ღონისძიებას და წინასწარ პატიურობას ტოვებენ და დროში ეს ემთხვევა აბსოლუტურად ბუნებრივია პირდაპირ საფუძვლიანი ეჭვი ეს არის პოლიტიკური შურისძიება მე არ მინდა რომ ვინმე ისე გაიგოს თითქოს მე რამენაირად ვანიველირებ საფრთხეს თავთან მიმართ ძალადობის და ეს არის კატასტროფა თუ ეს ასეა ხო, ამასაც რა თქმა უნდა, ესეც ცალსახად ვერ ვიტყვით, ბადრის დაუსვა შეკითხვა და მაინც ყოველთვის მეტნაკლებად ყველაზე ოპტიმიზმით გამოერჩეოდით ამ მოლაპარაკების განმავლობაში სალომე ფრთხილობდა მე რომ ვთქვი რომ ძალიან მძიმე იყო თქო საყოდრო მითხრა ბადრი ხუმრობ არ ვთქვი ხომ გუშინდელზე რომ ეხლა როგორი მოლოდინი გაქვს მძიმე რთული და ხანგრძლივი ეხლა როგორი მოლოდინი გაქვს მაინც გაქვს გარკვეული ოპტიმიზმის განცდა თუ საერთოდ რეალობას მოწყვეტილი თუ კი არის მოლაპარაკების მეორე მხარე თუ კი ასეთი ნება არ არის ივანიშვილის მხრიდან და ეს ნება უნდა მივიდეს ხალხის ძალით და დემონსტრირებით და საერთაშორისო თანამეგობრობის ზემოქმედებით. რისი იმედი გაქვთ, რა გეგმა გაქვთ და როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება განვითარდეს კიდევ მესმის კიდევ განცხადებები, რომ შეიძლება ეს არ არის დასრულებული მოლაპარაკებები გაგრძელდეს ამ პირობებში, რაც აი ესე ზედაპირულად რაც მესმის, მე ვერ ხედავ პერსპექტივას. დამარწმუნეთ რომ ეს ასე არ არის. და დავამატებ, ამ კითხვის ნაწილია ისიც, რაც მეც მინდა კითხოთ, რომ გაგრძელდეს მოლაპარაკებები, რა გარანტია გაქვთ, რომ იგივე შედეგით არ დასრულდება? გარანტია არანაირი არ იქნება, ბუნებრივია, რა თქმა უნდა. რატომ გონიათ, რომ შეიძლება იგივე შედეგით არ დასრულდეს და ნიკა მელიას გათავისუფლებასთან და გიორგი რურუას გათავისუფლებასთან დაკავშირებით მინდა მე ყველამ ერთად რომ მიპასუხოთ, რომ აი ამ შედეგის შემდეგ რა გამოდის, რა დასკვნა შეიძლება გამოვიტანოთ, რომ მათი გათავისუფლების და ციხიდან გამოშვების საკითხი ისევ ასე ჰაერშია გამოკიდებული თუ გაქვთ კიდევ რაღაც იმედები რომ შესაძლოა რაღაც ნაბიჯებზე წავიდეს ქვეყნის ხელისუფლება. დიდი მადლობა კითხვისათვის. ჩვენ უნდა გვესმოდეს რომ ეხლა ეს მოლაპარაკებები არ არის რაღაც კონკრეტულ საკითხზე და კონკრეტული მხოლოდ რაღაც პრობლემის გადაჭრისკენ მიმართული. ეს არის მოლაპარაკებები, რომელმაც უნდა შექმნას ფუნდამენტი ჩვენი ქვეყნის ნორმალური განვითარებისათვის, ინსტიტუციონალური განვითარებისათვის, ჩვენი ქვეყნის თანამოქალაქეებისთვის ხვალინი დღის გარანტია უნდა შექმნას ამ მოლაპარაკებების შედეგმა. ამიტომ არის რთული ეს მოლაპარაკებები, იმიტომ რომ ჩვენ პრაქტიკულად ვეხებით ყველა იმ საკითხს, სადაც გვაქვს უმძიმესი კრიზისი, რომელშიც შეგვიყვანა ქართულმა ოცნებამ. რა თქმა უნდა, კრიზისის ავტორი არ შეეცდება, რომ გადადგას ის ნაბიჯები, რომელიც შეასუსტებს მის ხელისუფლებას, იმიტომ რომ მათ მიიყვანეს ქვეყანა ამ მდგომარეობამდე და ისინი ცდილობენ რომ შეინარჩუნონ ხელისუფლება. შესაბამისად, მათი ამოცანა ხელისუფლება შეინარჩუნონ და არა კრიზისიდან გამოვიდეს. აი ამ პირობებში როგორ უნდა შეინარჩუნონ თუნდაც ხელისუფლება, როცა ეკონომიკა ჩამონგრეულია, როდესაც ასეთი ზეწოლა. ჩვენი იმედი, რა თქმა უნდა, მე ვრჩები ოპტიმისტურად, განწყობილად, ოპტიმიზმი არ ტოვებს მე, იმიტომ რომ ჩვენ ყავს ძალიან ერთგული მეგობრები. ჩვენ ყავს მეგობრები, რომელიც არიან დაინტერესებული ჩვენი ქვეყნის ნორმალური განვითარებით, ჩვენ ქვეყანაში დემოკრატიული ინსტიტუტების მშენებლობით, ჩვენი თანამოქალაქეების კეთილდღეობით არიან დაინტერესებული და მე ვგულისხმობ, რა თქმა უნდა, შეერთებულ შტატებს და ევროკავშირს ის, რომ ქართული ოცნების ძალისხმევით ეს პროცესი ჩიხში შევიდა, ეს არ ნიშნავს, რომ მათი ჩართულობა აღარ იქნება ამ პროცესში. პირიქით ეს ჩართულობა გაიზრდება აუცილებლად და მათი ჩართულობის გაზრდის ჩვენი ძალისხმევის, ჩვენი თანამოქალაქეების ძალისხმევის წყალობით აუცილებლად წამოვა ქართული ოცნება შეთანხმებაზე. შეთანხმებაზე, რომელიც ჭირდება ამ ქვეყანას. აი ეს არის ჩემი ოპტიმიზმის საფუძველი და უნდა გითხრათ, რომ ერთი პლუსი, რაც შეიძლება დავარქვათ პლუსი, დადებითი მხარე ამ ჩიხში შესული მოლაპარაკების არის ის, რომ მათ მოახდინეს თავის დეზავუირება მთლიანად. ქართულ ოცნებამ აჩვენა თავისი თავი, გაიშიშვლა თავის თავი ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან. გაძლევთ იმ ოპტიმიზმის საფუძველს, რომ დასავლეთისგან უფრო მკაცრი იქნება ტონალობა. მე მგონი თუ კი ვინმეს რაიმე ილუზია ქონდა დასავლეთში, მე მგონი ეს ილუზია უკვე საერთოდ გაქარწყლდა, მათ პირდაპირ დაინახეს
ქართული ოცნების სახე, რომ მათ რეალურად არ სურთ ჩვენ ქვეყანაში ცვლილებები, რომელიც აუცილებელია ჩვენი ქვეყნის ევროპული ინტეგრაციის გზაზე დასაყენებლად. მათ ეს ცვლილებები არ უნდათ. ერთადერთი მათ რაც სურთ, ეს არის ძალაუფლების შენარჩუნება. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია როგორც შედეგი ამ მოლაპარაკებების, რომელიც ამ წუთას ჩიხშია. ფასაც უნდოდეთ მათ ამ ძალაუფლების შენარჩუნება. მე მინდა გითხრათ, ყველა ბერკეტი აქვს შეერთებულ შტატებს და ევროკავშირს, ყველა ბერკეტი აქვს. მათ შორის ტკივნეული ქართული ოცნებისათვის ბერკეტები, რომელთა ამოქმედების შემთხვევაში ქართულ ოცნებას სხვა აღარაფერი არ დარჩება, ვიდრე წამოვიდეს ქვეყნისთვის და ჩვენი თანამოქალაქეებისთვის და არა ოპოზიციისათვის საჭირო შეთანხმებაზე. აი ამ სალომეს ფონზე მინდა ვკითხო, 22-ში არის საგარეო საქმე ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრა. 23-ში ამერიკის შეერთებულ შტატებში სენატში იქნება საგარეო კომიტეტის მოსმენა საქართველოსთან დაკავშირებით. როგორი გაქვს მოლოდინი სალომე რომ აი იქნება თუ არა? შენ რომ ახსენე პირდაპირ მიბმა დახმარებასთან და მაკროეკონომიკურ დახმარებასთან ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტმა ღიად განაცხადა დომბროვსკასმა პირდაპირ განაცხადა ღარიბაშვილთან შეხვედრის შემდეგ რომ არ იქნება პოლიტიკური სტაბილურობა და არ იქნება ეს დახმარება. თუ კი ასეთი მძაფრი რეაქციები წამოვა საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან, კიდევ უფრო მეტად ხო არ შეეცდება ხელისუფლება რომ აი დისტანცირება მოახდინოს, ხო არ სპეკულირებს საერთოდ ამით, ხო არ ვაჭრობს რომ აი თუ ძალიან მომაწვევით, მაშინ მე სხვა გზას ავიღებ, სხვა მხარეს დავიჭერ საერთოდ და სხვა მიმართულებით წავიდე. მესმის ბუკა, რასაც კითხულობ და თუ დააკვირდი ამის ანდერტონები როგორ არის ქვედატონები და ესენი უკვე ისმის მათ გზავნილებში რომ აი ევროკავშირს ჩვენთან ჩვენი თუ აქვს ინტერესი ჩვენი რეგიონის მიმართ და ანუ არა ჩვენ ქართული ოცნების ხანდახან ეპარებათ ესეთი გზავნილები სწორედ შეამჩნიე ეხლა აქ რა არის ხო ანუ ჩვენ რა შეიძლება რომ აქედან მივიღოთ ანუ ჯერ პირველ რიგში უნდა ვთქვა რომ ძალიან იშვიათად არის, როდესაც აი ის პოლიტიკური დღის წესრიგი, რაც ქვეყანაში იქნება, ემთხვევა საერთაშორისო დღის წესრიგს, ანუ რაღაცა შესაძლებლობების ფანჯარა, როდესაც იხსნება და ესეთი ფანჯარა გაიხსნა ჩვენთვის ამერიკის ახალი ადმინისტრაციის მათი პოლიტიკის გათვალისწინებით, იმიტომ რომ აი ჩვენ ახლა ეს გამოწვევები რო გქონდეს, რაც გვაქვს, ხო? და სიტყვაზე ყოფილიყო, არ ვიცი, სხვა წელიწადი და ტრამპის ადმინისტრაცია და იმისი მათი პოლიტიკა სხვა რეალობაში ვიქნებოდით. ჩვენ ახლა ვართ სხვა რეალობაში და უნდა გამოვიყენოთ ეს საერთაშორისო კონტექსტი. ამიტომ თუნდაც ის, რომ ამერიკის შეერთებული შტატების სენატში სპეციალური მოსმენა ჩაინიშნა დემოკრატიის მდგომარეობაზე საქართველოში, აი ამ უზარმაზარი გლობალური გამოწვევების ფონზე ეს აჩვენებს იმას, რომ გარკვეულწილად ატროფირებულია ჩვენი როგორც პატარა ქვეყნის პრობლემა ამჟამად საერთაშორისო გლობალურ ასე ვთქვათ, ხო, იმაზე რა ვქვია, იმიტომ რომ რაღაცა ხა გენოციდი არ ხდება, ან რაღაცა ისეთი, რომ მიიპყროს საერთაშორისო ყურადღება. ამიტომ ჩვენ გვაქვს კარგი მდგომარეობა, თუნდაც იგივე ევროკავშირში ესეთ მაღალ დონეზე ჩართულობა, ეს არის შესაძლებლობა. ეხლა ჩვენ ეს როგორ უნდა გამოვიყენოთ, ეს არის ნიშნულოვანი სწორედ მე ამ ეს გზავნილი მქონდა გუშინ და დღეს მინდა გავიმეორო იმ ხალხისთვის, ვინც გვაკრიტიკებს, ხო? აი ოპოზიციას აკრიტიკებს, რომ ჩვენ ამ მოლაპარაკებებზე წარუსკებით როგორც ის ხალხი, ვისაც აქვს პრეტენზია, იმიტომ რომ ეს არის ოპოზიციის პრეტენზია, ჩვენი პრეტენზია არის, რომ ჩვენ უნდა მართოთ ეს ქვეყანა, ხო? ჩვენ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილებები ჩვენი ხალხის სახელით. ანუ მოლაპარაკებები კიდევ იქნება გაქვთ ამისი იმედი. იქნება მოლაპარაკებები და რა თქმა უნდა ეს პროცესი გაგრძელდება მათ შორის ოპოზიციის ერთიანი ურთიერთობა დასავლეთთან. ამ პროცესში ჩვენ უნდა მოვახდინოთ ორი, ასე ვთქვათ, ორი რამ უნდა მოხდეს. ერთი ეს უნდა მოხდეს ოპოზიციის იმიჯის განმტკიცება, როგორც იმ ხალხის, ვინც იცის ეს ქვეყანა როგორ მართოს და რას გააკეთებს. მეორე გაშიშვლება ბოლომდე მართლაც ქართული ოცნების და მათ შორის, რაც იკითხებ უკა მივდივარ შენ შეკითხვამდე, მათ შორის ქართველი ამომრჩევლის თვალშიც უნდა დაინახოს ამ ხალხმა რეალობა დარწმუნებული ვარ, შენც ყავს მეგობრები და მეც ყავს მეგობრები ბავშვობის, რომლებიც ხმას აძლევენ ქართულ ოცნებას დღემდე. და ბევრი მათგანი გეტყვის, რომ არა, ესენი არ არიან რუსები.
არ არიან რუსები, იმიტომ რომ მათაც არ სურთ რომ დაიჯერონ რუსები ესე ვიძახი, ხო, გადადანით მნიშვნელობით, ანუ პროდასავლურია ქართული ოცნებაც გიმტკიცებად. და თუ ქართული ოცნება ღიად და აშკარად შეაქცევს ზურგს დასავლეთს, ძალიან კარგი, იმიტომ რომ ქართველი ხალხი ნამდვილად არის პროდასავლური. მათ შორის ბევრი ადამიანი, რომელიც დღემდე 51 ხაზავს, საბოლოო ჯამში მას რა იქნება თქვენთვის მაგის ინდიკაცია რომ აი მაგამომრჩევლისთვის რა არის ინდიკაცია რომ შეაქცია ზურგი აი ეს არის ინდიკაცია ეს არის უკვე ეს არის ინდიკაცია დიახ ჩემთვის არის ინდიკაცია იმიტომ რომ გუშინდელი დღე ნებისმიერ ვითარებას ყავს მოგებული და წაგებული გუშინ გაუშვეს თბილისიდან ხელცარიელი ევროკავშირის წარმომადგენელი რაც ევროკავშირმა თქვა ჩემი პირდაპირ გეოპოლიტიკური სტრატეგიული ინტერესია რომ ეს შეთანხმება შედგეს დაიბანეს ხელი ამ პროცესზე ქართულმა ოცნებამ და ეს შედის პირდაპირ რუსეთის ინტერესებში. ანუ გუშინ რო დაწერო პლუსი და მინუსი, ვის დაეწერა მინუსი და ვის პლუსი, მე მგონი გასაგებია რომ ევროკავშირი პლუსით არ წასულა. კარგით, მე ნიკა მელიაზე და გიორგი რურუაზე ვიკითხე და მინდა რომ მაგითხვაზე გამცეთ პასუხი აუცილებლად. მე აუცილებლად მინდა რომ კიდე ერთხელ გადაიწია ამ თემამ. არა, ამ დღეებში კიდე რაღაცა სამწუხაროდ მათ შორის ზოგიერთი ჩვენი კოლეგის მხრიდან არასწორი გზავნილები გაჟღერდა თითქოს ვიღაცა იქ რაღაცა საკითხებს პრიორიტეტად არ აყენებს. ხაზგასმით კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ მათ შორის ეს მოლაპარაკება გუშინ რომ დასრულდა ისე როგორც დასრულდა, ეს არის მათ შორის ის იმ მიზეზით, რომ არავინ არ აპირებს არც ერთი ნაბიჯით უკან დაიხიოს ნიკა მელიას და გიორგი რურუას გათავისუფლების საკითხზე. ეს მინდა ვთქვა ძალიან კაფიოდ. რეალისტურად მიგაჩნიათ ამ მოცემულობიდან გამომდინარე, რომ ეს ადამიანები გათავისუფლებიან ოღონდ რა თქმა უნდა ამასთან ერთად ჩვენ უნდა მივაღწიოთ შეთანხმებას რომ პოლიტიკური ნიშნით მართლმსაჯულება ამ ქვეყანაში აღარ იქნება და უნდა იყოს შესაბამისი მექანიზმები, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანია და ბევრ ადამიანს ეპარება რომ ევროკავშირმა თქვა რომ რაიმე შეთანხმება თუ იქნება ჩვენ ამას ეს აგვყავს მონიტორინგზე ეს შეთანხმება. ეხლა ამიტომ მე ერთადერთი შეთანხმების და მსჯელობის საგანი რაც საერთოდ ამ თემასთან დაკავშირებით შეიძლება ყოფილიყო ეს არის გზა როგორ თავისუფლებიან ეს ორი ადამიანი შესაბამისად, იმიტომ რომ გასაგებია, ხო, რომ თუმცა არც ეს შეთანხმება არ შედგა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ მივაღწევთ ამ თვალსაზრისით წარმატებას და ერთი რამ შემიძლია ვთქვა, რომ ამ საკითხზე არავინ არანაირ კომპრომისს არც კი განიხილავს, ცხადია და მე პირადად იმეჩნია, რომ თუ შეიძლება რომ აი მოკლედ მიპასუხოთ, ნაკლები აზრი აქვს აქ პროგრესში. რამდენად რეალისტურია ამ გადმოსახედიდან ნიკა მელიას და გიორგი რურუას გათავისუფლების საკითხი და რა მოლოდინი გაქვთ, როდის შეიძლება გაგრძელდეს მოლაპარაკებები? ხო, რეალისტური კი არ არის საკითხი აქვს, სწორად ითქვა, ეს არის ფუნდამენტური საკითხი და არა პერსონების გამო, არამედ იმ პრინციპის გამო, რაც ერთი არის დაჭერილი, იმიტომ რომ სამოქალაქო აქტივობა დაიწყო და სამაგალითოდ იარაღის ჩადებით დაიჭირეს და მე რომ ამარტო შეთანხმების დარღვევით ამ კოვიდის გაუგებრობის დროს გაძრნენ ამაში. მეორე არის დაჭერილი, იმიტომ რომ ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტიის ლიდერია და მან ჯერთი ამ გაყალბებულ არჩევნებში კი წარმატებას მიაღწია და მე პრინციპულად დასვა საკითხი რომ არ ემორჩილებოდა იმ თამაშისებს არალეგიტიმურს. ამიტომ მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ ასევე რომ საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა ორივე იქნება თავისუფალი და საქართველოში ბელორუსიზაცია ვერ მოხდება, ანუ და მოლაპარაკებებსაც შეეხება როდის შეიძლება გაგრძელდეს. ამის მიმართ. ეხლა ჩვენ მოლაპარაკებებს აქაც უნდა გავაგრძელო აზრი. მოლაპარაკებები ჩვენთვის არის ინსტრუმენტი და ჩვენ არ ავყვებით ჩვენ პოლიტიკური გუნდი ევროპული საქართველო ნამდვილად არც ერთ თუნდაც გულწრფელად აღშფოთებულ მოქალაქეს რომ ამათთან როგორ ჯდებით და პლებისციტს როგორ ბედავთ ბევრი რამე ისმის ესეთი არაკორექტული ფორმითაც კი ეგ ჩვენ მიღაში ნაწილად დემოკრატიული დისკუსიის ნორმალური ხალხისგანაც მაგრამ მაგას არ ავყვებით როცა დავინახავთ რომ ამას მოაქვს შედეგი და ან არის შანსი რომ გამოიტანოს შედეგი ან არის შანსი რომ დემონსტრირება მოვახდინოთ ჩვენი მოკავშირეებისთვის სიტუაციის სირთულის მაშინ გავაკეთოთ, მაგრამ რას არ ვიზავთ? რუტინული მოლაპარაკებები რაღაცა საარჩევნო კოდექსზე ვლაპარაკობთ და ამ დროს მელია და რურუა ციხეში არიან. ჩვენ რაღაც რუტინულად რაუნდები გვაქვს, ეგ არ მოხდება. ოღონდ იმიტომ კი არა რომ რაღაცა გაგვეკრიტიკა, იმიტომ რომ ეს არ არის სწორი და კარგი შედეგისთვის ამ პროცესის. და რაც შეეხება იმას საერთაშორისო წრეხიო თქვენ იკითხეთ გარდაუვლად იქნება. ოღონდ შეიძლება ეს ისე არ იყოს როგორც მე მინდა რომ ხვალ მე ვთვლიდი როგორც მოქალაქე და თან მიკერძოებული ხო ამ პროცესში რომ გუშინ წინის წინ იყო ნათელი ვითარება. აი მაგფოლმა თქვა მაგალითად მაიკ მაგფოლმა დაწერა ტვიტერზე რომ უნდა ჩაერთონ და დათაგა ამერიკელები უფრო აქტიურად. შეერთებული შტატების პრეზიდენტი და სახელმწიფო მხოლოდ სასურველი არის რომ მაღალი დონის შეერთებული შტატების სამმართველოს მესმის რომ იქ ტრანზიციის პერიოდია
და აქ ითქვა ასევე რომ ფანჯარაა შესაძლებლობის არის ნამდვილად ამ თავრობის პირობებში ჩვენ ამ ფანჯარას როგორც ქვეყანა ვერ გამოვიყენებთ ეს არის 2x4 და იმავე პრობლემებზე რითაც თქვენ დაიწყეთ ეკონომიკა ჯანდაცვა ყველა მოქალაქისთვის ვისაც აღელვებს ყველა ეს საკითხი და არ მოწონს ეს პარტია ან მეორე ან ყველა ან უმრავლესობა აი იმისთვის რომ ეს ფანჯარა გამოვიყენოთ ეკონომიკაში შტატებთან, ევროკავშირთან და წინ წავიდეთ. უსაფრთხოებაში, ნატოში ინტეგრაციაში ყველაფერში საჭიროა რომ ყავდეს თორობა, რომელიც ანგარიშვალდებულია და აქ ხედვა. და ესენი არიან ყველაფერი ამის საწინააღმდეგო და ეს სფერის განცხადება თქვა თქვით რომ აი ხო გამოიხმაურენო იმას რომ ეს სფერმა გასცა პასუხი ამას რომ აი რო აწვებითო ჩვენ ჩავიხუტებთო ამათი სათქმელი თქოს იმათმა ეს უნდა შეიგნოს ყველა ბატონ ბადრისაც მივცეთ მოკლედ რომ გამოთქვას თავისი აზრი აი ამ კითხვასთან დაკავშირებით და უკვე ეს ნაწილი გადაცემის უნდა დავასრულოთ შემდეგ შემოგვიერთდებიან კიდევ სხვა პოლიტპარტნიორების თემა დიახ უნდა გითხრათ რომ ეს გადაუწყვეტი ეს თემა ვერ დარჩება ცხადია უბრალოდ ქართულ ოცნებას გადაწყვეტილი აქვს რომ რაც შეიძლება გაწელოს ეს პროცესი და ამით აჩვენოს რომ მათ არა აქვთ ასე ვთქვით არანაირი ბზარი შეპარული შიგნით და ეს ხო ყველაფერი ისთვის ხდება ვითომდაც ძალის დემონსტრირებისათვის სინამდვილეში ეს მათი ნაბიჯები და არაკოოპერატიულობა ხო არაკოოპერაციულობა დემონსტრირებას ახდენს მათი სისუსტეს სწორედ ამაშია საქმე რომ იმის შემდეგ რაც მოხდა არჩევნების შემდგომ გულისხმობ ისინი ძალიან მყიფეთ გრძნობენ თავიანთ თავს და ნებისმიერი ნაბიჯი გონივრული ნაბიჯიც კი მიაჩნიათ რომ გამოიწვევს მათ ნგრევას. ამით აიხსნება სრულიად ერთის მხრივ აუხსნელი სიჯიუტე მათთვის დამაზიანებელი ნაბიჯები რომელიც გუშინ ნახეთ მაგალითად და წინა დღეებში ამიტომ ეს გარდაუვალია პოლიტიკური პარტნიორები იქნებიან გარეთ რაც უფრო მალე იქნებიან გარეთ მით უფრო მეტად შევძლებთ დობის გარემოს უფრო სწრაფად ჩამოყალიბებას მაგრამ თუ ეს პროცესი გაწელა ქართულმა ოცნებამ მათი ზიანი კიდევ უფრო მეტად გაიზრდება და ამით ვერ შეაჩერებენ პოლიტიკური დევნის შეწყვეტას საბოლოო ჯამში მოუწევთ პოლიტიკური დევნის შეწყვეტა და პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებული ადამიანების განთავისუფლება. მადლობა ჩვენ სტუმრებს გადაცემის მეორე ნაწილში შემოგვიერთდებიან გიორგი ვაშაძე, ელენე ხოშტარია, გიორგი გუგავა, თამარ კორძაია, დაგველოდეთ რეკლამა გაივლის მალე.